სტუმრები ამ თემაზე მანამდე პრეზიდენტის ადმინისტრაციის პოზიცია როგორია გუშინ პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესპიკერი აკეთებდა განცხადებას პრეზიდენტის პრესპიკერი რომ შესუსტებული თავდაცვა არაინფორმირებული უფუნქციო მთავარსარდალი უგულვებელ ყოფილი ამომრჩევლის უფლება ხალხისთვის პრეზიდენტის საყოველთაო არჩევის ნების წართმევით ასე ხედავს პრეზიდენტი და მისი ადმინისტრაცია პრეზიდენტს ახალი კონსტიტუციით განახლებული კონსტიტუციით ნახოთ ვინ არის საქართველოს პრეზიდენტი. ის არის 40 წელს გადაცილებული მამაკაცი ან ქალი, 15 წელი საქართველოში ცხოვრების სტაჟით. უპარტიო. ირჩევა 5 წლით, ფარული კენჭის ხრით და მაქსიმუმ 2 ვადით. არჩევის დროს რიტორიკის ხელოვნებაში გამოცდა არ ემუქრება, დებატები გათვალისწინებული არ არის. ის უნდა წარადგინოს ხმოსანთა 1/5-ზე მეტმა. ხმოსანი 300 კაცია, მისი 1/5-დი ეს არის 60 ხმა, ანუ ყოველ 60 ხმოსანს შეეძლება თითო კანდიდატურის ინიცირება. არჩევნების პირველ ტურში არჩეულად ჩაითვლება კანდიდატი, რომელიც მიიღებს ყველაზე მეტ ხმას, მაგრამ ეს უნდა იყოს უმრავლესობაზე მეტი. თუ პირველ ტურში საქართველოს პრეზიდენტი არ აირჩა, მეორე ტურში საუკეთესო შედეგის მქონე ორი კანდიდატი გადადის. მეორე ტურში არჩეულად ჩაითვლება კანდიდატი, რომელიც მეტ ხმას მიიღებს. თუ ვერ შეირჩა პრეზიდენტი, კენჭისყრა ორ კვირაში ისევ გაიმართება. თუ საქართველოს პრეზიდენტის არჩევის ვადა ემთხვევა საქართველოს პარლამენტის არჩევნებს, ჯერ პარლამენტი იკრიბება და შემდეგ ერთ წვეში პრეზიდენტი აირჩევა. ვინ არის პრეზიდენტი? ახალი კონსტიტუციით ის არის ქვეყნის მეთაური, როგორც ეს იყო ადრე, ქვეყნის ერთიანობის გარანტი, სამხედრო ძალების მთავარსარდალი, წარმოადგენს ქვეყანას საგარეო ურთიერთობებში, ის ხელშეუვალია თანამდებობაზე ყოფნის დროს, არ შეიძლება მისი დაპატიმრება ან სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემა. მას არ აქვს უფლება ეკავოს სხვა თანამდებობა. თუ პრეზიდენტი ვერ ახორციელებს უფლებამოსილებას, მაშინ მოვალეობის შემსრულებელი პარლამენტის სპიკერი ხდება. როგორია პრეზიდენტის უფლებები? ის აწარმოებს მოლაპარაკებებს საგარეო ურთიერთობებში მთავრობის თანხმობით. მთავრობის წარდგინებით ნიშნავს და ათავისუფლებს საქართველოს ელჩებს და სხვა დიპლომატიურ წარმომადგენლებს. საქართველოს სახელმწიფო სახელით დებს კონსტიტუციურ შეთანხმებას საქართველოს 60 ქულო ავტოკეფალურ ეკლესიასთან. კონსტიტუციით და კანონით დადგენილი წესით ნიშნავს პარლამენტის და ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს. ანიჭებს სახელმწიფო ჯილდოებს და პრემიებს, უმაღლეს სამხედრო სპეციალურ და საპატიო წოდებებს, უმაღლეს დიპლომატიურ რანგებს. მთავრობის წარდგინებით თანამდებობაზე ნიშნავს სამხედრო ძალების მეთაურს. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრს, პარლამენტს წარუდგენს ეროვნული მარეგულირებელი ორგანოების წევრთა კანდიდატურებს. მას რჩება შეწყალების უფლება, ნიშნავს რეფერენდუმს, წელიწადში ერთხელ მიმართავს ხალხს და პარლამენტში წარუდგენს მოხსენებას. ჩვენი პირველი სტუმარია გიორგი კახიანი, ის წარმოადგენს ქართულ ოცნებას. ბატონ გიორგი, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად.